ეხლა მეც პახმელიაზე ვარ და შენ და მიხოსაც გესიამოვნებათ. ბიჭო, ეთერა სამხედე დედა არ იყო ოთახში, არც გარეთ არ არის. სად წავიდოდა ნეტა? აბა მე რა ვიცი. რაც დავიბადე ცალნას გვერდზე და დედაჩემ. მავიღო ბოლო რა აღარ შემიძლია. რო თამარ 20-იანი გაიგე ბიჭო? ოჯერ ჯიგარი შენა. ე აგინე ბიჭო ამდენ ადრეა რა დამაცხენე თავზე. არ ეძებოთ არა, ეთერა ჩემთან არის, ჩემთან. ეძებო არა ე. დაიცა ბიჭო. ცოლად გამოყვა. ჰა. რაღაცა თუ ვიღაცა თუ რა რო დაიკარგება ხოლმე და რო ვერ ვიუნობ და აი რა ეგრე. ხო? დავკარგეთ. ვირი ხო ადგილზეა? ჰა? ვირი არა ისა კიდე. დედა აღარ აჩენს. ვაიმე. კიდე ცუდი სიზმარი მქონდა ნანახი კაცო, რო კიდე კაი მაგაზე გადაიარა. მიხო, დაგცემ რაღაცას იცოდე თავში. დაჯე გოგო, დაჯე რა წამალი კაცო, აქ სხვა რამეშია საქმე კაცო. იცი, რაშია საქმე? ხო მშვიდობაა? მშვიდობა და სოლიდარობა რომ მინდა, მაგაშია საქმე, მაგრამ არაფერი არ გამოდი, ბიჭო, არა მთափდება, რა გავაკეთო? ი დაიცა, დაიცა. მაი ტაცი. გიჯა შობეძაღლი, საიდან გაიგე ბიჭო? ხო არ დაგავიწყდა მე რომ გამამძიებელი ვიყავი, ჰა? გუმანი და გონება ეხლაც მიჭრისო და ინტუიცია კიდე. მართლა მაიტაცე შოთა პაპა. აი, ხო ხედავ ხალ, შაგძლებია. შაგძლებია. მამენატრა რა ამ დიდრული ჭამა. იმიტომაცა გაქვს კარგი რომ აი ესა სიმდიდრე გონიარ შენა რა. გოგო, ფარდობითობაა ეგა. ზოგი თვინა ჭაბურღილი არის იმისა ნავთობისა სიმდიდრე და ზოგი თვინა კიდევა ყიყრიყოს ჭამა. მე თავმდაბალი კაცი ვარ, ხო. ბიჭო, აი ესა რა პირობითა შაგიწვი ხო გახსოვს? რა? ჩითილები გაქვს დასარგამი ბადრიჯნისა. ვა, კაცო, რა შარში გევეხვიე ხო იცი შენა გოლაო. ბიჭო, რა შეუვალია ეს ქალი, კაცო, ნეტა არ მე მეტაც ნერა მიქარვა გავაკეთე, კაცო, აღარ ვიცი. კარგი რა შოთა, ნუ ნერვიულობ. ქალია, კაცო, თავს იფასებს ჯერა და ბოლო დაგნებდება მარას იზამს. არ დაგნებდება და ხიე თავში პემზის ბლოკი და ეგ არის. შენ რა გაუბედე, ბიჭო, რა პემზი ბლოკი, ბიჭო, რას ამბობს კაცო ეს? აბა ბიჭო, ისა რა ქვია, ცემენტისა მაგარია მოკლავს. ძალიან ვნერვიულობ დედაჩემზე და. კაი, მაგრამ რო არ ინერვიულო ქალო. ეგა ისეთია, ყველა განსაცდელს გადალახამს. ხო გაგიგია ძაღლი კოჭლობით არ აკვდება. ხო, ეგრე ხო. იმის თქმა მინდა რომ არაფერი მოუვა შენ კიდე რა. ისე ნანუ მარტო კინას არ გელოდებოდი აქ. მეთქი კოლას მაიყვანს, მეთქი რაღაცა შავ ჭამთ ერთად. რა დრო საჭმელია, კაცო? შენ არაფერი არ გადარდებ, დედაჩემი არა ჩანს. დაიცა კაცო, პოლიციამ რო ჯებნა დამიწყო, როგორ მოიქცე, ა? გაიქეცი ძმაო. რომ ესროლოს. მერე მაგარია ძმაო, თუ გესროლეს, ო, სიყვარულით ვინ მოკვდაო იტყვიან. მერე კი ნერვიულებს ისა რა ქვია ეთერა, მაგრამ აგვიან იქნება ძმაო. მოდი, ცოტა სასუნო არ დავიწყებ მაიკოს. ო, მაინც არა შენ ნუ საქმე რა კაცო, რეებს ამბობ კაცო. ვაიმე, ეთე, რა ვქნა ქალო, თავზე იძალა არ არის. შოთასთან უნდა დარჩე, გაიგე? მართალია. ხალხი ცუდად ილაპარაკებს მერე შენს. ვაიმე რა არის ეთერ? მოგშივდა? აგიხსნა პირი? მაგრამ რო იყვირო? არ იყვირებ? დაიფიცი აბა. მაგრამ რო დაიფიცე პირი გააქ აკრული. მაიცა მე გკითხამ. მე ეფიცები სულ ყველაფერსა რო არ იყვირებ? ნანულ, შენ არ იცი რა შარში ხარ გახვეული. შეშმაკის მოციქულო შენა, შეშოთას მონავ შენა. გაჩერდი იცოდე თორე აგიკრავ ისევ პირსა რა. მე ჯერ შენ მოგკლავ, მერე შოთასა. არა, ჯერ შოთას მოვკლავ. შენ გაყლურებინებ და მერე კიდევა შენ დაგახლი. აბა მე რაღაც მამკლა მეთერ. შენ უკვე მამგალი შენი უარითა. აბა ჩემ ცხოვრება ეკვი არ. ხო და დაგიმთავრებ მაგ ცხოვრებასა და იქ გაეცი პასუხი ჩემ გოგიასა. შეუბედურო შენა. მერთო ჯენ მიშველე მერთო. ეთერ, აბა მითხარი ერთი კაი გემრიელი საუზმე რა გაგიმზადო, ჰა? ღვიძლი შამიწვი. აი იმას რო გამოუღებ ხელითა. მაიტა გააჩერეთ კაცო ეს რეებს იძახის მაიტა კალო გააჩერე აუკარი პირი რაღაც. მე ეთერ მაპატიე რა შენი ჭირება. მე სულ ერთია აი რა კალო რა კავშირობა. ჯარდება ამასა რა. ვეიმე თქვენ სისხლს დავლევთ სულ ყველასა. თქვენი დედა ვატირე მე თქვენი. არ ვიცი რა, არ ვიცი, აი რაღა ვიფიქრო, არ ვიცი. ბიჭო, თელო. ჭამე რამე, ბიჭო, ნერვიულობაზე ცუდად არ გახდი, არ გადავარდე. რა კიდევ ჭამ, აღარა ვნერვიულობ, რისი თქმა გინდა შენ? არა, როგორ არა ნერვიულობ, კაცო, არ გეტყობა რა ნერვიულობ, განა მე გითხარი, კაცო. მე კარგი კაცო ეხლა, ნუ იმაიმუნობთ მაგისი დრო არის, ქალი დაიკარგა. განა ჩემი სიძე ვარ რო არა ვნერვიულობდე. მაგითვინ სიდედრია და ჩემთვინ დედაჩემია ვნერვიულობ, მაგრამ აღარც დავჭამო ეს დედა ა. ჯო, რა ვერ გაიგეთ, ხალხო? ნერვიულობით მეც ავნერვიულობ, მაგრამ ჩვენა ფორმები გვაქვს ნერვიულობისა სხვადასხვანაირნაირი, კაცო. მაგე ისე ჭამ, შენ ვერ აიჭამ, მადა არა გაქვს, ისე ჩაგივარ და გვერდები. სხვათა შორის არ გახდე, თორე გაგსვამ გარეთა. აჰა, კიდე. ოკეი? ე, დედა მოუვა, საწყალი ეთერაიო, აი რა მის აი დებეგლიჯო ის ჯიგარი. ვინ იცის ეხლა, სადღაც პადვალში გდია, გაიგე და კოლუმბიელი ნარკობარონი უყრის იმასა. ცხელ შამფურს. კარგი ბიჭო, კარგი რა. ა, ესე იგი შენ გინდა რომ ეთერა უყრიდეს იმასა? დედა მოუვა, ეგრე იყოს. მიხო? ა. რა ხარ მაიმუნობის ხასიათზე დაიდექი? ეტყობა რომ შენ რაღაცა იცი და ჩვენ არ გვეუბნები. რასა, მარო? ბარემ აიღე და მესწროლე ეკარგეთ კაცო. ბიჭო, იცით რა ვიფიქრე? რა? ოციანმა შოთამ ხო არ მაიტაცა ეთერა, ჰა? რას იძახი ბიჭო, რაცა? რა ვიძახი? ყელამდე სამსე ოჯახია ხვავითა და ვარაქითა კაცო. 10 ცალი მარტო 8 ტონიანი ქვევრა აქვს ჩაგდებული. იქ ხორბალიო, ყურძენიო, ყემალიო, სიმინდიო. რა გამოსასყიდი უნდა მათხოვოს ეხლა რომ მივცე. რას ამბობ ბიჭო რა, აი გამოსასყიდი არა ისე კიდე. მაგაი ხო უყვარს ეთერა და იქნება მაგითვინ მაიტაცა მეთქი, ჰა? რას ბიჭო? ეგრე თუა პირჯვარი უნდა გადავიწეროთ, რომ ეთერა დაითანხმდეს. ესე იგი იცი შენა და არ გვეუბნები, არა? შენა მართლა ხო არ გინდა ამა იმაო ერთი? ვიცი არა ისა რას გადამეკიდე? ერთი შოტას კარგიც ეთერა კარგი ეხლა. დედას შენს არ შევაგინებ. მაინც შინაურია ეხლა რა. აფსუს ეთერაო, ვინ იცის როგორ ხარ წაგდებული წვის ქვეშ. აი. აი ეგ არის რა. იგე ეგ არის, იგე უთქმელი კაცი რო ხარ რა. უთქმელი კაცი რო იქნები და ყველა ზემოდან რო გიყურებს. რა ბიჭო რა, ამათზე განათლებული არა ვარ. რა ჭკუა მაკლია. შენ რომ ეძახი ხოლმე კიდე რა ქვია იმას ლამაზი ხო? არა ბიჭოს. გოგით. რა იყო ბიჭო, რას აკეთებ მარტო აქა? ვერ ხედა, აბა თუ გამაიცნობ. ხინკლის ცომსა ზილამ. არა ტირამისუსა. შენა რაღაცა ძალიან წაიგრძელე ამ ბოლო დროს ენა რა. მაიტა რა მზიაო, თავი დამანებე რა. მე კარგი ხო, მოგელა არ გამოჩენილა. მე რა ვიცი გოგო, მე რა ვიცი, მაგის კერძო დეტექტივი კი არა ვარ და მდივანი, მე რა ვიცი. მე ბიჭო, იქნება და იცი, თუ იცი მითხარი ვიცი და თუ არა და თქვი არ ვიცი თქო კაცო, რას მეჯაჯღანები ვა? გეჯაჯღანები არა ისა, შეიძლება გასვენებაში სულ არ არის ეგა წასული და საგულაოდ არის, ხო? იცინე და რო გაგიკეთებ ზამენასა და დაგსვამ სკამზე, მერე იცინე შენა კარგადა, ხო? კარგი, ეხა ნერვებს ნუ მიშლი რა. ეგ მაგას მე ვერ გამიბედავს. ეგღა მაკლია ეხლა რა. ხო, აბა როგორ გაგიბედამს? შენა 100 ბაჩუკის შთამომავალი არა ხარ? ვისი ბიჭო? ვისი და ბასია ჩუკისა, ხო? მე წავედი კაცო, შენი ნერვები მაქვს. თუ გამოჩნდა უთხარი დამირეკოი. აა. მაიტო მესაქა რა, მივარჭოვდი სამივე საათწილსა რა. აა ვიმე მოტრიალდი ეხლა. მე ხო არ ვაჭამო. მე შხამს გაჭმევ შენა. გადი იქიდან. კარგი ქალო, ერთი ორი ლუკმა შასჭამე რა. შიმშილით ხო არ მოკვდებია რა. ჭირს გაჭმევ შენა, გაცი იქიდან. მე შენ რო გიყვარს იგეთია ეგერე ჰანითა. დაანებდი ეთერ. ბედია ქალო, შაეგუე. თან კაცო ასაკიცა გაქვს ეხლა. არა, კი არ გეტყობა, პატარა გოგოსავით გამოიყურები, მაგრამ ასაკსა თავისი მიაქვს, ხო? ეგრე არ არის ნანულ. ეგრეა კაცო, ეგრეა. იცი რო გუხვდები ჩემ და ჩვენი შოთიკო ერთმანეთსა. აი რო ფიქრობ, თვალზე ცრემლი მადგება. მე და კოლა არ უხდებით აი ეგრე ერთმანეთსა რა. კარგი ბიჭო, გეყოფა შავხვედრე რა სხვასაცა. ჭამოს ნანო, ჭამოს, ნუ დაუშლი ჭამოს. მაგანა უკვე ჭამა. შინ რო შემოგიშვა შენი პატარძალითა. მეც ავჭამე და გემეხვიე შარში რა. ნანულ გენაცვალე. ხო იცი რომ სიყვარული მსხვერპლმა ითხოვს, პირველი შემთხვევა ხო არ არის კაცო? მე ბიჭო რაღა მემწირო მსხვერპლათა გამაგები და წადი და სხვასთან წაიყვანე შენი პატარძალი რა. ო, მართალ გეუბნება კაცო, ეგ ეთერა დამთმობი არა ჩანს და ეს ოჯახი ჩარში უნდა გახვიო. შოთიკო, ბატონო, მამისმინე შენა. სხვაგან უნდა წაიყვანო ძმაო ეთერა. სადაცა შეერცდები, შენი პირადი გრძნობები მაახვიო თავსა, შენთვინ ეგრეთ წოდებულ ყველაზე ძვირფას ადამიან ქალბატონ ეთერასა. ო, უნდა დაითანხმო ცოლობაზე თორემა. პატრონი ყველასა. ეგრე არ არის ნანულ, ჰა, ბოდიში ცუდი სიტყვის ვინაა. ეგრეა კაცო, ეგრეა მაშ. ხო, ბიჭო, მე ეხლა თქვენი შარში გახვევა რა თმინდა. წავიყვან. წავალ მოვძებნი ადგილს. კი ბატონო. ჩემო ეთერ, მაგრამ პირდაპირ ჩვენთან ხო არ წავიდეთ სახლში, ა? კაი სუფრა გავშალოთ, ერთი კვირა აუღებელ სუფრაი გაგიშლი. მერე სამოგზაუროდ სადაც მეტყვი იქ წაგიყვან. ეგ რასაც ხელდაადებ იმას გიყიდი, მეტი რა ვქნა რა გავაკეთო. ნანულ! ერთი დიდი პარკია რა გაქვს? და ბენზო ხერხი კიდევა. მა ქალო რა გინდა? აი ცოტა ხანში დამჭირდება. ვაიმე დედა. ღმერთო შენ სახეს დიდება რა დავაშავე კაცო. აჰა. ყველგანავე ვნახე, არსად არა ჩანს, რომ ეთერას აქვს საზღვარი გადაკვეთილი. გოგო, იქნება არალეგალურად გადაკვეთა სადმე ტყე-ტყე. და რა თუნდოდა არალეგალურად რა, ვინმე მისდევდაა? აბა რა ვიცი მე, ეთერას აი რა გაიგებ. მამისმინე აბა. ხო. მაიტა აბა ერთი გაიოზ კრაწაშვილის სახელზე ნახე, აქ საზღვარი კვეთა მაგაი. და გაიოზ კრაწაშვილი ვინ არის, ნუ გამაგიჟე. ადრე მაგაი გამდიდრებული ურანის საქმეზე რო დაიდევდნენ, მაგ სახელითა და გვარით გადაკვეთა საზღვარი აზერბაიჯანი მხრიდან. აი მე არა, გაიოზ კრაწაშვილს არა აქვს საზღვარი გადაკვეთილი. ახ, კაცო, მაგას ერთი რუმინული პასპორტიცა ექონდა დრაგომინა პინტუის სახელზე, მაგრამ მაგაი უკვე ვადა გაუვიდო და რაღა დროი ეგ პასპორტია. თან კიდე ჩაუშესკოს ამბები მემრე, მაგაი რუმინეთში აღარ შეესულება. აი მე ეს რეები მესმის ჩემ ტკბილ ბებოზე რა. ო, ძალიან ტკბილია, ძალიან, მაგრამ დედა ჩემია და რა უყო, კაცო? დაიცა ეხლა თედო, ჩვენ ძალიან შორს წავედით. იქნება აგე უბრალოდ ოციან შოთას გაყვა ცოლად და ეგ არის აქ არის. ვიფიქრე ეგეც, განა არ ვიფიქრე, მაგრამ ეთერა მაგაი ნებით არ გარყვებოდა. გოგო, მოტაცებული არა ეყავდე ოციან შოთაე რა. აი ეგრე თუა დავბრე და მიცოდე მაგაი. მაგას როგორ გაუბედავდა შოთა ეთერას? აბა მე რა ვიცი. სიყვარული რო ბრმა არ გაგიგია შენ, ა? მე რა ვიცი კაცო. ო არ იცი და გოგიტაი კი კარგა გაიღევი ცოლად? აი ეს არ დაგიშვა ეხლა. უფ, კარგი რა. წავედი მე. თუ მართლა ეგრეა მოვკლა მოციან შოთა იცოდე რა. იარაღი არაფერი გაქვს ოფისში. რა იარაღი ტურისტულია ესა კაცო? გამანები. გენშტაბი კი არა მაქვს. ტურისტული კომპანია კეტ2 გისმენთ. უყურე რა ერთი, უყურე ამათა რა. როგორ აბუჩად მიგდემენ ამოდენა გამამძიებელ კაცსა იურისპრუდენციაში გარკვეულსა, ჰა? დაიცა მოგელ, დაიცა შენ ხომ მიყურებ მაგედანა. ჩემ ქუჩაზეც მოვა გაზაფხული. ამათა გონიათ ეთუნაი რო უთმენ ხოლმე, ამათაც მოუთმენ. ის კი არა ვარ ბიჭო, რაც მეძახის ხოლმე ბაჭია, ო ბაჭია. აი, აი. მოგიდ როგორ ხარ? ჩაყარე ბიჭო ხინკალი მიდი. კინა გამარდა ხოცვა ამ ქალმა, ჰა? ვინ ქალმა ბიჭო? ვინა და ეთერამა. მიდი ჩაყარე ხინკალი, რა დაგიგია პირი ამ ძვალი ტუფლივითა. ჩამყარო კი არა, ჯერა ფული მაიტანია იქა, მაგრამ სადა გაქვს ფული ისე ჩემისა შენა, ნანულა წინციაზე გაჭმევს. მე ეს რა ჩემი ფეხებია, აბა, ჰა? აბა ეს რა არის? შოთა მამცა, ხო? აბა უყურე, ქრთამიცა უღია. ადი ბიჭო შენ რა გაიგე და ჭაყარები იქ არის. ის რა არის ქთამი რა მაბიტონა კაცმა ესე იგი მაბითოვოლ ბიჭს პატარა ფული რომ მისცეს 100 ლარიანი და წადი ბიჭებთან დალიეო ქთამია ეგ ა? ქთამია, ო, დიახაცა ქთამია. მე კი ჩავყრი იმ ხინკალსა, მაგრამ თქვენსაც ჩაყრიან, თქვენ უბედურებო რო იცოდეთ ნეტა. მოიცა ბიჭო, შენ ისე ლაპარაკობ, ხო არ ჩაგვეშვი ა? თუ მოვიდნენ ჩემთან ძმაო მეტყვი რომ ისა მეთქი რა ქვია, სტუმრად იყვნენ ჩვენთან მოსულები მეთქი, მე რა ვიცი მეთქი. წესიერად ილაპარაკე მეთქი შენა, ჩაკიშვი არა ისა კიდე. გაკოჭილი ქალი რო დაინახე, ეჭვი არ შეგეპარაო რო კითხა მე რას უპასუხებ, ჰა? რასა და მეთქვი რომ ისა მეთქი რა ქვია, ლახტს თამაშობდნენ მეთქი, ხო. ხო. კოლაო. მართლა გაკოჭილი ყავდა ითერა. არა კაცო რა გაკოჭილი, ჩამშვები ესა. ჩამშვები კი არა, წესიერად ილაპარაკე მეთქი შენა. ხო იცი ის გამონათქვამი, არა არ საქმე, რომელი არა გაცხადდესო, ხო? რაიო ბიჭო? რაიო და ეგაო. ეხლა მე გავედი, გაიგე შენა. ჩაყრილი მაქვს ხინკალი და შენ თვითონ ამაიღე. მოიცა კაცო, პოლიციაში მიდიხარ. პოლიციაში კი არა ისა ბიჭო, ეთ უნდა ვნახო ეხლა შენ დაგეკითხო ჩემ ცოლს როდის ვნახავ რა. ბიჭო, ვინა ყოფილა ესა კაცო? ეს ისეთი გაბრაზებული ჩანს, რაჟას არ ჩიმელიასავითა რომ ჩამიშვებს ვიძახი რა მე. წესიერად გამოუსვი ეგ ცოცხი. ვერ ხედავ რომ იქით აგე ნაგავი დაგრჩა. ვაიმე ქალო, აი ეგეთები ასწავლე შენა მაროსა რა. მე ვიცი რასაც ვაკეთებ რა. აგე იმდენი ჭურჭელი კიდევ რო დაგიხვავებია, დარეცხვა არ უნდაა. აი ჩემი თედოს მეოთხე ცოლი იყო შენნაირი და იმიტომაც გავიქანიე სახლიდანა. ქალო, შენა ჩემს მეტი საქმე არა გაქვს? რა საქმე მაქვს? აბა შამამხედე. ეგეც მართალია რა. ნანულ, ამიშვი თორე. მე ისეთ რამეს დაგმართებ, რომ მეხვეწებოდე მესროლეო. ეთერ, იცი რას გეტყვი? შენა მე ქალო ნუ მაშინებ. იგეთები მაქვს გამოვლილი მე ჩემი ძმის ხელში რო. იდარდოს ეგე შოთამა. მე შოთასა, აი მე თუ შოთა ადუღებულ გუდრონში არ ჩავაყენე მუხლამდე და თან კიდევაც ცანგალა და გოგონა არ ვამღერე, აი ქალი არ ვიყო მე. ვაიმე ქალო, მართლა იზა მაგასაა. არა ბიჭო, გამიჭირდება. აი კი არ წარმომიდგენი, აი ეგეთი დაუნდობელი რო ხარ, ჰა? ო, გამიშვი და შენ თავზე გამოვცდი პირველად, მიდი. ქალო, აი მაგასა რომ მეუბნები, შენი ამშვები ვარ. იმის მაგივრათა რომ შოთაზე მეტი შამაძლიო, დამდგარ ხარ და მე მუქრები. ანუ შოთა მოქრთამა და ჩემგან მეტი გინდა რა? მეტი კი არ მინდა, მაგრამ იმას გეუბნები, მე რომ ვიყო მეთქი შენს ადგილას, აი ეგრე მოვიქცეოდი, მეტი არაფრის თქმა არ მინდა. ვერაფერსაც ვერ მიიღებ ჩემგანა. და როდემდე გეყოლებით აი ეგრე დაბმული, მაგასაცა ვნახავ. ვაი, აი სერიოჟა პატაპოვს რო დავმართე, აი იმაზე მეც გაგიკეთებთ თქვენა. ვინ არის ქალო სერიოჟა პატაპოვი? არ არის ეგ შენი საქმე. ვაიმე. ო, დამიწყე ეხლა შენა სამსახურში მოკითხვები. რაო, ხო არ გინდა სამოგზაუროდ მარტო წახვიდე? დაიცა გოგო რა სამოგზაუროთა რა, იგრევა რომ დანაპირს არ მიხსნის. რა მოხდა გოგიტ? რა მოხდა და მოკლედ რა გოგიტა? რო გოგიტა? საყვარელი გყავს? კარგი გოგო რა, კარგი ნეტა საყვარელი მყავდეს რა. რაო? დამშვიდი რა ეთო რა, მოკლედ აი როგორ გითხრა რა, ვიცი სად არის ეთერა ბაბო, ხო? რა? ხო, რა, ვიცი მეთქი სად არის ეთერა ბაბო, თუ დამაცდი გეტყვი და თუ ვერ დამაცდი ვერ გეტყვი, ხო? სად არის? შოთა მაიტაცა. აი შედაამბალო შენა, შე არა ადამიანო შენა. მე რათ მაგინებ გოგო, მე ხო არ მომიტაცია, შოთა მაიტაცა მეთქი, ჩემგან რა გინდა? აქამდე რატო არ გითხარი მერე? რათა და შოთა მაქვს ხო მე და კოლასა რო არას თქვათო, ხო? აჰა, ესე იგი დანარჩენებმაც იციან, მამაჩემაც იცის. რა ვიცი, თუ არ მინახია მე, მაგრამ ეხა მიხოძია ეგ გარეშე, აბა როგორ მოხდებოდა ეგ? ხო და აი რო გიჩივლებთ სულ ყველას, მერე ნახავ შენა. შოთასა ადამიანის მოტაცებისთვის, თქვენ კიდე დანაშაულის დამალვისთვინ და დაფარვისთვინ. რო მოგისწავლია იურისპრუდენცია ჩემ ხელში. ჩემო ქედანო. მაგარი ხარ. სად არის ეთერა? სად აყავს? აი მე ხო გითხარი მაიტაცა მეთქი კაცო და რას ამოხდები ხოლმე რა? წამიყვანე, მიდი. ეთო სამსახური. დროზე! კარგი ხო, წამოდი, ვის გადავეკიდე ეს არა. ბიჭო, კოლა, არ მიგრძნობს ძმაო გული კარგსა, ჰა? შარში გაგვხვევს ეს შოთა და გვიჭერენ გეუბნები. ხო და თუ დაგვიჭერენ ძმაო, ხინკალი მაინც ავჭამოთ, მაგ კიდე დაცვადირე, იქა ვინ გვაჭემს აბა. ბიჭო, შენა სულ ჭამაზე როგორ უნდა ფიქრობდე, ჰა? რეთა ბიჭო, სულ ჭამაზე. ახლა მაგალითად დალევაზეც ვიფიქრე. არა სერიოზული კაცი ხარ რა. კიდე მე ვარ ბიჭო არასერიოზული, ჰა? მამიტოლა კაც მაგერა თავიტოლა ის მოიტაცა რა ქვია ქალი ცოლათა და კიდე მე ვარ არასერიოზული კაცო, ჰა? ხო, მაშინა სიყვარულს გაუმარჯოს მაგ კიდე და სვატირე. ადამდე ამაი რა. რა გინდა ბიჭო შენა? რა მინდა და მე დედა დავკარგი და შენ კიდე აი ეგ რუსის გლოთივით მარტო კაისვამ რა. რას ამბობ ბიჭო? მთელი ღამე ნერვიულობით გავათენე, ხო? გვაგინებდა ეთერა სულა. გვაგინებდა? ხო, სიზმარში ვნახე ვითომა მე და შენ გვაგინებდა მიშველეთო. რას ამბობ ბიჭო? მერე არ უთქვამ სადა ვარ. ბიჭო, იქაობა აქაობას არ აგამდა და რავი აბა. ბიჭო, იცი რა არის? ბევრი ვიფიქრე მე და მე მგონი შოთაი მოტაცებული უნდა იყოს ეგა. არა ბიჭო, არა, შოთა არ მოიტაცებდა მაგასა. მეორე კურსის სტუდენტი ხო არ არის კაცო, ჰა? არ ვიცი ძმაო, არ ვიცი რა. მოდი გაგვიმარჯვე. გაგვიმარჯვოს, ჰა. წავედი ეხლა მე და თუ შოთაი მოტაცებულია, მაგას შავ ჯიგარ. ბიჭო, აზერბაიჯანის მხარეს წავიდო და აქეთა. კარგი, კარგი. მე მგონი შენი ხელიც უნდა ერიღვე მაგ საქმეში. აბა ეთერ გააღე პირი. ვიტამინები გჭირდება ეხლა შენ, ჰა, მიდი. გააღე მეთქი ქალო. პირი არ გამიჭირა მაგ დანითა თორე მოგკლავ იცოდე. კარგი რა ეთერ, ისედაც უნდა მამკლა და რეებით მემუქრები, არა გწვენია. შენა გონია რომ გეხუმრები? არა. აი ეგეთი ვარ წუწკი. რა ვქნა ქალო, ვერ ველევი აი იმ ბეჭედსა და კულტივატორიან ტრაქტორსა, შოთა რო დამპირდა. აი ეგეთი ვარ ბალღობიდანა და ნანულ გამიშვი და მარტო შენ დაგტოვებ ცოცხალსა. ოღონდ აი ცოტა ნაწამებსა. კოლა? კოლასა უნდა შეელიო. რაღაცა ხო უნდა გაიღო მსხვერპლათა. არა, შანსი არ არის, არ გაგიშვებ. ვაიმე გოგი, სადა ხარ, სადა იჯექი მანდა და ხელი არ გაანძრიო ჩემ გადასარჩენათა. კაი ქალო, გაჩერდი. აი ეხლა მაგი არ გაჩნდეს აქა თორე შიშითა სული გამძვრება მართლა რა. ნანულ, დედაჩემი ხო არ დედი! ვაიმე! შენ გენაცვალოს დედა შენა გოგიამ გამოგზავნა. ვინ გოგიამ ქალო? ვაიმე გოგია სხვა ვინ არის შვილო მამა შენმა. რას ამბობ ქალო? აი ეგ რა გინდა ან გაკოჭილი რათა ხარ ერთი გამაგებული. ბიჭო, დილიდანაც ვცდილობ აი იმის გახსნას და რანაირი თოკია ვერ გამიგე კაცო. მიდი ეგ შენ გახსნა. ვინა? ეგა. აბა გაიქცა და ჰა? ვაიმე. დედი, რა ხდება გამაგებინე ერთი კიდე არ ამჯერა აი ეგ რა გინდა ეს? გენაცვალოს დედა შენა. ვაიმე ან გაკოჭილი რათა ხარ ანა ეგ როგორ მოხვდი ქალო? შვილო ვაიმე, ვაიმე, ჩემი მშველელი შენ გენაცვალოს დედა შენა. ტელეფონი მჭირდება ეხლა მამეცი მიდი დროზე. აჰა. კოხტა ეთერა ვარ. თქვენი შეფი დამალაპარაკეთ. ხო ერთია რა, ოციანი შოთა ჰქვიან. ბელის ციხელია. ხო, აი გაგყავთ ეხლა მიზანში. ხო და იცოდეთ რა, საღამომდე გაძლევთ დროსა. ყველაფერი მოთავებული უნდა იყოს. მერე სანანებელი არ გამიხადოთ იქა კორეაში ქარხანა რომ გაგახსნევინეთ. ხო? აი ეგრე. დედი, რა ხდება სად დაერეკე ვის ელაპარაკე გამაგებინე ქალო? შინ გინდა ცვალოს დედა შენა. როგორ ყველაფერი გაინტერესებს შვილო? ვერ გაგაგებინე შენა ბიჭო. თავიდან ეგრე იციან ქალებმა გაპრანჭვა. მერე კიდე თანხმდებიან ხოლმე. კაი ქორწილი გველოდება ჩვენა, რო იცოდე შენა. ნეტა თუ იცი შოთა მაცეკვა, ჰა. ეგ ამბავი გამოვიდე სკოლა და ცეკვასა მე ვასწავლი. რა გული გაქვს შეკარგო შენა, ჰა, გაგვიმარჯოს. კოლა! რა არის? ცუდად არის საქმე ბიჭო. რა არის ბარნიკები ბადრიგისა? უიმე ჯვარის წერია კაცო. მაგრამ აი ეგეცა ბიჭო ოხრა და დაგვრჩება. თედო მოვიდა ჩვენთან. მერე? ვერ გავაკავე კაცო, გაათავისუფლა ეთერა. დაგვხვაწავს ბიჭო სულ ყველასა უნდა გავიქცეთ. ვაიმე, ტუსიკები წამოიღე ჩემი. სად გავიქცეთ ჰა? რა ვიცი კაცო, სადმე შორს არა ვიცი. მარტვილში რო წავიდეთ მოგებასთანა. გაგიჟე ბიჭო, ჯარი ეყოლება უკვე იქა ჩაყენებული. წავა მაშინა კომბორზე გადავიდეთ და რაღაცა იქნება და კიდე დაცვატინე ჰა. ვაიმე. რა არის ბიჭო? ეს რა გასაჭირი? რა? ზემოს მე ვატან. აი ეთერა რო არ არის მაინც ამ ნერვიულობ რა. მაიმუნობ ეხლა შენა მიხო რა. რა მე მაიმუნება? ხო არ გაგიდი შენა. კომი ანყაზე. ეთერი. დედა. ჰა? გაგიხარდა ჩემი დანახვა? დედა. შენა დამაცადე და მერე მოგხედავ. ვა შაქარ დიდე, როგორ მოხვედი, სად ანახე, როგორ, საიდან აქ? ესე იგი არ იცოდია რა სად ვიყავი? მე ამან არ იცოდა სად იყავი? რო არ ვიცოდი. შენ გაჩუნდი? მე ჩემგან რაღა გინდა ქალო? აი ისე მინდა ემას რო გაყევი შენა ცოლათა. რა გინდა ქალო ჩემგანა, საიდან უნდა მცოდნოდა მე შენ სად იყავი? არ იცოდია რა? არა. შოთას რო მოტაცებული ვყვანდი? რა შოთა მე რა ვიცოდი კაცო? მაშ უთქუნისა? ნეხვი ერთი თუმნისა რა ავიბენი კაცო, არ ვიცოდი და რა გავაკეთო ა? აი ეხლა მე ცოტა სამ დავისვენებ და აი მერე მოგხედავ შენა. ეს აი გვია დაისვენებ. მე კარად ხო ვარ და მოტაცებულ გაქვს, სახლში არ შემოუშვებ კაცო. ხალხი რა სიტყვის დედო? რეებს არ ლაპარაკობ ბიჭო შენ დედაჩემზე ჰა? შენ ხო არ გინდა ეხლა მართლა? შენ ხო არ გინდა? დავლიოთ. ხო, დავლიოთ. აჰა, გენაცვალე. დამაცადეთ ეხლა. აი ვიდეო ჩამიგვდეს ბიჭებმა. რა? როგორც იტყვიან, ჩემი ყველაღისა მივირთვი და დანაშაულის გამოსყიდვის მიზნით მზადა ვარ. ჩემი ქონების გარკვეული ნაწილი გადავცე ქალბატონ ეთერი ყარაბუღაშვილსა. ველისიღის ვენახებიდან მეოცედან მეოთხმოცე პლანამდე მისი იქნება. ასევე უფორმებ 200 ცხვარსა საცხოვრებელ სახლსა თელავში და მისი გარდაცვლილი მეუღლის გოგიას შეჭერილი ქონების ნახევარსა. მაპატი ეთერ. ეთერი. ამოდენა რამე თუ იქონა გაყოლოდი შეჩიმი. გაწყვიტე ხმა. აჰა, ჩუმად. ო და აი ეგრე ესა დასაწყისია ეხლა გაჩვენებთ მე თქვენა.